აქციას ერქვა თავისუფლება მიშას, მაგრამ ცხადია ყველა ხვდება, რომ ეს არ იყო მხოლოდ სააკაშვილთან დაკავშირებული. თქვენი აზრით, რა გზავნილი გაუგზავნა გუშინ ამ ხალხმა, როგორც ქვეყნის შიგნით ხელისუფლებას, კონკრეტულად ივანიშვილს და ასევე ქვეყნის გარეთაც, ვინც თვალყურს ადევნებს საქართველოს მიმართ? ჩემი აზრით, აი ეს ხალხმრავლობა აუცილებელი იყო იმისთვის, რომ სოფლიოს დაენახა, რომ საქართველოში ეს პროტესტის გრძნობა უსამართლობის მიმართ და იმ ადამიანის პატიმრობაში ყოფნის მიმართ, რომელიც ჩემი პირადი აზრია და ალბათ ბევრი და მეთანხმება, რომ თანამედროვე სახელმწიფო საქართველოს შექმნა და გარდა ამისა რუსეთს პირველ რიგში დაანახა ის, რომ ქართველებს მაინც გვაქვს ეს პროტესტის შეგრძნება, როდესაც ჩვენ სახელმწიფოებრიობას ეხება და ჩვენს თავისუფლებას. ეს მნიშვნელოვანი იყო. აი თვლა თავების თვლა ყოველთვის უჭირს ხელისუფლებას, როცა ის ასეთი რეალობის წინაშე დგება, ხო? ჩვენ მოვისმინეთ, ან როგორ შეფასდა იქ კომიკური ტიპის კომენტარებიც კი გაკეთდა ქართული ოსნების მხარდამჭერთა მხრიდან, რომ თითქოს ჩრდილები სპეციალურად იყო გაწელილი, ისე იყო განათებები, რომ ამითი შევსებულიყო სივრცე თითქოს და რაღაც, მოკლედ 1000 რამ ითქვა, ზოგმა 7000-ზე მეტი ვერ დათვალა, ზოგმა ოქსფორდის თუ კემბრიჯის დათვლის მეთოდოლოგია, ჰარვარდის მეთოდოლოგიით დაითვალა და მოკლედ რაღაცნაირად არ გამოდის 10000-ზე მეტი ამ თვლით და ნუ დღეს ოზარ სუბარმა თქვა, რომ ალბათ 13 იყო. ესეთი რაღაცაც ითქვა. მოკლედ ძალიან უჭირთ ამ, ჩვენ არ შევდივართ ამ დეტალებში, ხომ, მაგრამ მართლა რთულია ხალხის რაოდენობის თვლა, თუმცა შესაძლებელია. აი მაგალითად 10-ა საერთოდ რატო იყო? ბევრი ხალხი იყო, რაც ჩვენ ხო ვიცით ადამიანები აპროტესტებს შენ იქ ხალხი ხელისუფლების გადმოსახედით, რომ ანუ ხელისუფლების დაკარგვის შიშთან არის დაკავშირებული. აი ამ თვალსაზრისით აკავშირებენ აი ამ რაოდენობას, თორე სხვა მხრივ, ნუ რა ვიცი, 10 ადამიანიც რომ მიდგეს, ეს უკვე ყურაცაღები უნდა იყოს ხელისუფლებისთვის, მაგრამ როდესაც არჩევნების წინ ბევრი ადამიანი გამოდის, ისინი ასე აღიქვამენ. აი რეალობის აღქმის შესახებ მინდოდა სწორედ მეკითხა, როგორ ფიქრობთ, ეს მხოლოდ საზოგადოების მოხმარებისთვის არის ეს ინფორმაცია, რომ ხარ იყო ბევრი ხალხი, თუ მართლა ასეთი აღქმა აქვთ, რომ აი მეტნი არიან, ბევრნი არიან და ამიტომ აუცილებლად დაჩაგრავენ ყველას, ვინც არ არის მათ მხარეს. საქართველო ჩვენ ბევრჯერ გვინახავს და მე მგონი აი ეს დრო უნდა დამთავრდეს, როდესაც დემონიზირება ხდება იმ ადამიანების, რომლებიც თქვათ არეთანხმებიან მთავრობაში მყოფი ადამიანების აზრს და ეს თვლა არ აქვს მაგას იმას, ისე ვიმეორებ მნიშვნელობად, რამდენი კაცი ეწინააღმდეგება იმას, რაც დღეს ხდება საქართველოში. მე მგონი უფრო იმას უნდა მიაქციონ ყურადღება, რა საპროტესტებს ეს ხალხი გამუდმებით და როგორ ქვეყანაში გვიწევს დღეს ცხოვრება, რომ ადამიანებს იმის მაგივრად რომ უნდოდეს აქ ყოფნა და მუშაობა, სწავლა და აქ ცხოვრება, ფიქრობენ იმაზე თუ როგორ წავიდნენ ქვეყნიდან. ნუ წაი თქვენთან მეკნება შეკეთება.